კეთილი იყოს. ჩვენ ამ მულტფილმს 25-ად უყურავთ. დედიკა. შვილო გამარჯობა. როგორ ხარ? ხომ არაფერი გტკივა სიცხე არ გაქვს? ნამდვილი ლომი ხარ. მაშალლა. რა თქმა უნდა, მამიკოს ბიჭია. კარგად ხარ ესრა? კი, სამზარეულოში გავიდეთ, ვილაპარაკოთ. კარგი, რა თქმა უნდა. ატლას, მოდი შენ მულტფილმს უყურე. მე და დედა მალე დავბრუნდებით, კარგი? კარგი. მიდი. ესრა. რა ხდება? ატლასთან რატომ არ დამელაპარაკე? ჩინარ, რაღაც უნდა მოგიყვე. ის კაცი აიასი გახსოვს? ოზანის ძმა აღმოჩნდა. რა? ყველაფერი იცის. აიაზმა იცის, რომ ატლასი ოზანის შვილია. გისმენ. ბატონო ოზანმა პატიეთ რომ გაწუხებთ, მაგრამ ბატონი აიაზი არ მპასუხობს. 2-3 საათით უნდა გავიდე, მამა თქვენი არ იძინებს. შეგიძლიათ ცოტა ხნით მოხვიდეთ. Bir gelseniz diyorum yanında dursanız ben gelene kadar. არა, მე არ შემეძლია. ვინმე სხვას დაურეკეთ. ვის დაურეკო შვილო? Kimse yok ki. Bak. მოკლედ ახლა გავდივარ. გასაღებს დაგიტოვებ და მოდი. კარგი? სადმე რომ გავიდეს ვეღარ ვიპოვით. Ondan sonra hayatta bulamayız. შია. Faruk Bey. ბატონო ფარუკ, გავდივარ, რომ მოვალ გაჭმევთ. თან საჭმელი რომ მომაქვს არ ჭამთ და მე მეუბნებით მშიაო. Hadi oğlum. მიდი შვილო, ხომ მოხვალ? მაპატიეთ, მაგრამ არაფრის გაკეთება არ შემიძლია. ნახონდეს. რას ნიშნავს ოზანისთვის აპირებდით თქმას გაგიჟდი ესრა? ოზანი არაფერს გაიგებს, გესმის? არაფერი არ უნდა უთხრა. ჩინარ, ამ კაცს არ იცნობ. წავედა სიმართლეს ეტყვის, ვიცი? ოზანს უფლება აქვს ეს ამბავი ჩემგან გაიგოს. ჩემთან უნდა მოსულიყავი, როცა ამ კაცს შეხვდი. ცადი მეთქვა, მაგრამ არ მომისმინე და ოზანთან გავარდი. კარგი? კარგი ესრა, მე დაველაპარაკები იმ კაცს. დაველაპარაკები და ყველაფერს მომაგვარებ. ჩინარ, შენი საუბარი არაფერს შეცვლის, ყველაფერი დასრულდა. Bitti buraya kadar. Kabul et. რას ნიშნავს დასრულდა? რისი თქმა გინდა? გინდა ოზანმა სიმართლე გაიგოს? ატლასი ჩემი შვილია. მე ვუყვარვარ. ოზანი ვერაფერს გაიგებს. ვერაფერს ესრა. რა მალე დაგავეცდა რა გაგიკეთა ამ ადამიანმა? არაფერი აღარ გახსოვს არა? არაფერი დამვიწყებია ჩინარ. რადგან თემა შენ თვითონ გახსენი, მაშინ მითხარი რატომ მომატყუე? რატომ მითხარი რომ ოზანი და ჩაღლა ბედნიერები იყვნენ? Ozan'la Çağla mutluymuş gibi davrandın? მე ასე საერთოდ არ ვფიქრობ. ესრა მე იმას გეუბნებოდი, რაც ჩაღლასგან ვიცოდი და მორჩა. ესრა. მომისმენე, არ მეთხრა რომ ნანობ. ყველაფერს გამავასწორებ. არ ინერვიულო. ყველაფერი კარგად იქნება. ხო, აი ნახე ატლასი რა ბედნიერია. არ დავუშვებ ყველაფერი გაფუჭდეს. მე მიხედავ. როგორ ჩინარ? რამეს მოვიფიქრებ. წავალ იმ კაცს დაველაპარაკები. ოზანმა სიმართლე არ უნდა გაიგოს. ყველაფერი კარგად იქნება. Efendim? გისმენ, ჩაღლა მე ვარ. Mert? მერტ, Sen რატომ beni niye მირეკავ? arıyorsun ya? Sen beni როგორ ne ბედევ yapar ჩემთან mısın? დარეკვას, Sen რამდენჯერ beni გითხარი არ Ne დამირეკო? istiyorsun yine para mı koparıyorsun? ისე გინდა ცხოვრება ამირიო. ახლა ვეღარ აფერს შეძლებ. ფულს აღარ მოგცემ, გესმის? ნუ სულელობ ჩაღლა. ფული არ ამჯერდება. ჩემი შვილის ნახვა მინდა წასვლამდე. ერთადერთი რაც მჯერდება, ელასთან დროის გატარებაა. Ya sen ne რას ბოდავ, რას ნიშნავს დროის გატარება? ხვდები მაინც რას ამბობ? Senin farkında mısın? ელა დაივიწყე მერტ, გესმის? დაივიწყე ელა ოზანის შვილია და ამაზე დიდი ხნის წინ ვისაუბრეთ. შენც დამთანხმდი. ახლა უფლება არ გაქვს ასე მოიქცე. ჩაღლა იქნებ დამშვიდობდე.
ვიცი რომ დაგთანხმდი და აზრი არ შემეცლია. Çağla მესმენა. ეს ჩემი შვილი რომ გავენახე, რაღაც ვიგრძენი. თავიდან ვეღარ ვიგდებ. მეც არაფერს არ ვეთხოვ. უბრალოდ მინდა წასვლამ და ელა ვნახო და მისი უკეთ გაცნობა მინდა. სხვა არაფერი. რატომ და გაიცნობ ვინ ხარ? ელას ცხოვრებაში არაფერს ნიშნავ და ეს არ შეიძლება. ახლა კი ნივთები ჩაალაგე და აქედან წადი. არ გაბედო და აღარასდროს დამირეკო. Çağla. შენიშნე? შენიშნე? Აბარა. ნახე ეს რა არის. რამდენი ფული გადავიხადეთ და საღება ვიაზრა. გადი აქედან. რა მოხდა? გადი მეთქი მომშორდი. ასეც ვიცოდი. რა? გამომართვი. წადი აქედან. ესეც გააყოლე. წადი მეთქი. ერთხელ ხომ გამაგდე უკვე. არა უშავს მეორედაც გადაიტან. არა, სევა და ცუდად მძინავს დევანზე. წადი. რა მოვიდა? ვერ გავიგე სულ რატომ მაგდებ. ეს რა ქორწინებაა? Hasibe შენ ხარ? მე მოვედი. მარტო რომ არ დარჩენილიყავი. Hasibe რომ მოვაწავა. შია. სამზარეულოში გავა. რა იღბლიანი კაცი ხარ? რა კარგია ყველაფრის დავიწყება რა? ყველა დანაშაული რაც ჩაგიდენია სადღაც გაქრა. ხომასეა? მაგრამ მე მახსოვს. რატომ აგროვებდი ჩემზე სტატიებს? წლების მანძილზე გელოდებოდი.
ყველა დაბადების დღეზე ტელეფონს დავყურავდი და შენს ზარს ველოდებოდი. როცა სკოლა დავამთავრა, კარს ვეყურებდი. მეგონა მოხვიდოდი. არასდროს მოხსოვ ხარ. მურჩია, შენ შეჯამე. არა. რომ დივანს მივეჯაჭვე, ჩემი ბედის წერა ყოველღა მიაგზილე. ნახეთ რა როგორ მეყურებს, შენ მაინც დამანებე თავი. რა მჭირს, ვერ ვისვენებ. მოდი ეს გავასწოროთ, აი ასე. ცოტა არ იყოს ცხელა არა? ნეტავ ჩემს ელებს თუ სცინავს. ელიფი ახლა მიუწვდომელია. ძინავს. თუ დამაცდი დავიძინებ. შეიძლება რომ მოვიდე. ცოტა ხნით ამოვახთ, ხო? ნუ მიბროზდები. შემომიშვი რა. არა ძვირფასო. მან დარჩი და იფიქრე სად დაუშვი შეცდომა. შენ მანიკური გაიგეთე და ეს ვერ შევნიშნა? რა მანიკური? გამეთიშა. ჯანდაბა ვერ ხვდები რა დავაშავე. რა ვერ შევნიშნა? ღმერთო როგორც ხელა. დილამშვიდობისა. ადრე გაიღვიძე თუ არ გეძინა? არ მეძინა, დაჯიქი. უშენ ძალიან საინტერესო ღამე იყო. ისეთი ენერგიული ვიყავი, ვერ მოვისვენე და გარეთ გავიდე. ალბათ 7-8 ჯერ შემოვიარა ყველაფერი. უმორიცი არა მოხდა. რა იყო? საყვარელო სულ შეჭამე? ო ეს რა იყო? რა გამიკეთა? არ შემიძლია. რა? შენ თმას რაღაც გაუკეთე? ხო ეგო, შენთვის მომემზადე, მაგრამ ვერ შენიშნე. ამიტომ გავბრაზდი. იმ დღესაც მოხვედი და დაიძინე. მგონი აღარ მოგწონვა. რას ნიშნავს არ მომწონხარ? ძალიან მომწონხარ და მიყვარხარ. ყველაზე მეტად მიყვარხარ. დილით არაულით მით რომ მიღვიძებ ხოლმე, მაშინაც ყველაზე ლამაზი ხარ. იცი რატომ ვერ შევნიშნე თმა? იმიტომ რომ სულ ლამაზი ხარ. შენ ჩემი ულამაზესი ხარ. ძალიან მეყვარხარ. მეც მეყვარხარ. რა ხდება? ისევ შერიგდით? ხო, შევრიგდით. ხელი მოაშორე. დისტანცია. დაქორწინებულები ვართ, როდის უნდა აღიაროთ ეს? არასდროს. რა შენი საქმეა? არ შევეგუები თქვენს ქორწინებას. ბატონო აიაზ, თქვენთან სტუმარია. ვინ არის? ჩინარ ილმაზი. საინტერესოა? შემომუშვი. მობრძანდით. კეთილი იყოს. ან მოგითხრეს. არ გაბედო და ეს რას არ გაეკანა. ბოლო დროს ეს სიტყვები ძალიან ხშირად მესმის. მისმენა, ყველაფერს დაევიწყებ და ოზანს არაფერს არ ეტყვი. რაღაც მეინტერესებს. რატომ? რატომ არ უნდა უთხრა? იმიტომ რომ მოგელაპარაკებთ. შენ რაზე უნდა მოგელაპარაკო? როგორც ვხვდები, საერთო მტერი გვყავს. ამიტომ შეგვიძლია ერთად ვიმოქმედოთ. ახლა უკვე ჩემი ყურადღება მიექცია. გააგრძელე. მიდი აბა, გისმენ. მიდი ჩინარ, მიდი, სად ხარ?
გისმენ ზეინო. ეს რა? რა ქენი ნერვიულობდი ოზანს დაელაპარაკე? არა ვერ შევძელი. სიმართლე გითხრათ, სადე, მაგრამ ისეთი გაბრაზებული არ მომისმინა. ისევ საშინელებები მითხრა და ვერ დაველაპარაკე. კარგი რა. რა საპირებ? ჩინერს მოუყევი. უფლება აქვს იცოდეს. მითხრა არის ნერვიულო ყველაფერს მოუგვარებო. აი ასთან წავიდე და ველოდები როდის დაბრუნდება. კარგი არის ნერვიულო, კარგი? არ შემიძლია ზეინო. როგორ არ ვინერვიულო, დაბრუნება სწორედ ამიტომ არ მინდოდა. ჯერ არ ჩამოსულვარ და ხომ ხედავ რა ხდება. მე მხოლოდ ის მინდა ატლასი ბედნიერი იყოს. მისთვის ვაკეთებ ყველაფერს. მაგრამ ახლა მგონია რომ სამყარო თავზე მენგრევა. ეს რა დამშვიდდი. ახლა როგორ მე თავი ხელში უნდა აიყვანო. გამოსავალს აუცილებლად ვიპოვი. იმედია ზეინო, ღმერთ მაგნას. კარგი არის ნერვიულო. თუ რამეს გაიგებ, მაშინვე დამირეკე, კარგი? კარგი დაგირეკავ. მადლობა რომ მომიკითხე. ველამშვიდობის. ველამშვიდობისა. ისინი ეს რომ გეკითხა. რა ქენით? ილაპარაკეთ? კი. ყველაფერი ბოთხარი რასაც ვფიქრობდი. სალაპარაკო აღარაფერი გვაქვს. გასაგებია. გუშინ შენთან ვიყავი. დაგირეკე კიდეც. მამა ჩემთან ვიყავი. ასე მეგობრებო მუსა. მომლელ საქმე გამოუჩნდა და არ მინდოდა მარტო დარჩენილიყო. გასაგებია. გაგიხსენა? დაელაპარაკე? არა. არ გვახსოვარ. მე ველაპარაკე, ის კი მისმენდა. მაგრამ მუსა არც კი იცი, რა მდგომარეობაშია. არ ვიცი. ეს რა რომ არა მასზე მაინც აღარ ვიფიქრებდი. კარგი ძმავეს ნორმალურია. არა უშავს რაც არ უნდა იყოს მამა შენია და ღელავ. მე რა რომ მამა ჩემია. მე რა მუსა, რა შეიცვალა. მისი დაავადება დამავიწყებს ყველაფერს. მე რა, გავიგე რომ მამა ჩემია. მაგრამ ვერ ვაპატიებ მუსა. ვერ ვაპატიებ გესმის? და დედა ჩემი? სადე მასზე ნალაპარაკა. მაგრამ როცა ეს საკითხი წამოვჭერი, სახე შეეცვალა. ამაზე არ ვიფიქრო. კარგი უნდა წავიდე. შეხვედრა მაქვს. მეც უნდა გავიდე. მერე დამირეკე ძმაო. რა გინდა? ზუმროდ, თელი სამეზობლო ხელს ვაწერთ პარკების განახლებაზე. ყველას ხელმოწერაა საჭირო. კარგი, მომეცი და მოვაწერ ხელს. არა, ასე მარტივად არ გამოვა. პირველ საათზე კაფეში მოდი. პირველზე? რატომ? რატომ მაინც და მაინც პირველზე და არა ახლა? რატომ მითხარი, რატომ? იმიტომ რომ საქმე მაქვს. არაფერი მკითხო. ამდენ კითხოს მოსვამ. გიჟი. ამ რაიონში ჩემს გარდა ნორმალური არავინაა. შეგერგოთ, ინებეთ. რა ქენიაბა ჩემო სიცოცხლე. მოვა? კი, მოვა, იმედია ყველაფერი კარგად დასრულდება იელჩინ. იმედია ჩემო სიცოცხლეო. კლიენტებს მიხედე. კარგი. ჩინარ, რა ქენი ელაპარაკე? ველაპარაკე. და მე რატომ არ დამირეკე? ნერვიულობის გამკვდები. კარგი გამშვიდობი. ყველაფერი მოვაგვარა. არავის არაფერს ეთქვეს. როგორ მოაგვარე, რა მოხდა? ჩინარ ეს კაცი არ ხუმრობდა, ასე მარტივად არ გაჩერდება. ეს რა გინდა?
წავიდეს და ოზანს სიმართლე უთხრას. მე აღარ მეთქვამს ჩინარ რა სისულელია. უბრალოდ გეკითხები რა მოხდა ისეთი რომ მოელაპარაკე რა უთხარი. მტკიცად მელაპარაკებოდა არ მეგონა თუ გადაიფიქრებდა. ეს კაცი ნამდვილი მანიაკია უანგარო და არაფერს გააკეთებს. მოველაპარაკეთ ეს რა. ორი ცივილური ადამიანებით ველაპარაკეთ და შევთანხმდით და მორჩა. ჩინარ რამე არასწორი ხომ არ გააკეთე? არა ეს რა. თანაც როცა ოჯახზე ზრონა არასწორი და სწორი აღარ არსებობს. ერთხელ მაინც მენდე და ივიწყე ეს თემა. მორჩა. აი ასე პრობლემას აღარ შეგვიქმნის. კარგი? კარგი. წავალ ატლას ნახავ და მე კომპანიაში მივდივარ. შენ ხომ არ წამოხვალ? არა, ატლას დავპერდი ბებიასთან და ბაბუასთან წაგიყვან მეთქი. მეც მინდა ვნახო მომენატრნენ. კარგი, მე ვილაპარაკოთ. შეგერგოთ. სად არის ეს კაცი ელჩინ? იქნებ მოვიდა და ვერ დავინახეთ. არა საყვარელო, მალე მოვა. რას აკეთებ ელჩინ? გამარჯობა პატივცემულო. გამარჯობა, დაბრძანდით. გამარჯობა. მე რუხმედინი ვარ. ეს კაცი პენსიაზე. ღმერთო ჩემო ელჩინ, მოდი. ეთილი ყოჩემო ბატონო გელოდებოდით. მობრძანდით, დაბრძანდით. რომელია? ვინ? ზუმრუდი რომელია? არ მოსულა? ხომ არ გადაიფიქრა? ძალიან მეწყინება იცოდე. არა, არ ინერვირდეთ, მალე მოვა. აუცილებლად მოვა. წავალ ყვავილებს წყალში ჩავდებ, სანამ თავში ჩაგვარტყამენ. ბატონო რუხმედინ იქნებ არ ინერვირდეთ, რამე არ დაგემართოთ. არ იდარდოთ ქალბატონო. თუ ზუმრუდი ისეთივე ლამაზია, როგორც მისი სახელი, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. მენექშე. რატომ გამომიყვანე ჩემი სახლიდან? რა ხდება რა? რას უნდა მოვაწერო ხელი მომეც ისრაფად. რას ჩურჩულებ? ეს რა ყვავილებია? ულვაშიანო, შენ უყიდე? ფული არ დაგენანა არა? ალბათ იჩხუბეთ და შემორიგება გინდა. თუ წლის თავი გაქვთ რა ხდება? არაფერი ზუმრუდ, მოდი დაჯექი. მოდი დაჯექი. ეს ვინ არის? ვინ არის? დაჯექი. ამ კაცთან რატომ უნდა დავჯდე? არ ვიცნობ. საოცარი სილამაზეა. ნამდვილი ქალბატონი. მე დენის რუხმედინი ვარ. სასემონო თქვენი გაცნობა. ეს რა არის? ხელი უნდა მივცე? რა უნდა? ხელზე მაკოცა. ასეთ რაღაცებს ვერ ვიტან. რატომ მაკოცა ხელზე რა უნდა? რას აკეთებთ? რას ხლართავთ? არაფერს არა, დამშვიდოდი. ზუმრუდ, ძვირფასო. ბატონი რუხმედინი ძალიან პატივსაცემი და მდიდარი ბატონია. მერე რა? რაში მაინტერესებს? ჩაის მოგიდან ხომ დალევ ჩაის? არა, ხელს მოვაწერ და წავალ. ასე კარგად რატომ მეკცევა? ოღონდ ის როცა თავაზიანად მელაპარაკება ჩემს ზურგს უკან რაღაცეებს ხლართავს. ახლა რა ჩაიფიქრა? არა ჩაიფიქრეთ ულვაშიანო. თქვი? არაფერი. ყველაფერი რიგზეა, ცოტა დამშვიდოდი. ქალბატონო, მე ძალიან კარგი პენსია მაქვს. და ბურსაში საზაფხულო აგარაკის მაქვს. აგარაკი აქვს? ზამთრის აგარაკის დასრულდა. არა, თემაზე საუბარი არ მიყვარს, მაგრამ სასაფლაოზეც მაქვს. ჩემი ადგილი ზღვის ხედით. რას აკეთებს? ულაშიანო, მოდი აქ. თავის ქონებაზე რატომ მელაპარაკება? რა ხდება? რა ხდება? ზუმრუდ ადამიანი თავს გაცნობს. სულ შენ ლაპარაკობ და ერთხელ სხვამაც ილაპარაკოს. მდიდარი კაცია, მდიდარია და საერთოდ ბევრი გექნებათ. ჩემი პატარები 10 კილოს იწონის. თუ მაინც იცი? ვილა მაქვს. ჩემი შვილის მილიონები, ჩემი დირექტორის. არავის აქვს უფლება ქონებით თავი იწონოს ჩემთან. საკითხი დახურულია. მოდი ჩაი დალიე, არ მინდა თქვენი ჩაი. დაჯექი, არ დავჯდები. ზუმრუდ ძირფასო, დაჯექი, არ მინდა დაჯდომა.
მოდი შენი საყვარელი ჩაი გაგიკეთე დალია. ჩემო ყვავილო, კარგი იდეა მომივიდა. არ გინდა რომ სადმე წავიდეთ. არ მინდა ეკო, არ გახსოვს ბოლოს რა მოხდა. გაყოფილებაში დავამთავრეთ ღამე. არა, ჩემო ვარდო ამჯერად ყველაფერი სხვაგვარად იქნება. მხოლოდ ჩვენ ორნე ვიქნებით. ბიძა ჩემს სახლი აქვს. აქამდე რატომ არ გამახსენდა? არ ვიცი, რომანტიული საღამო მოვეწყოთ. თუ გინდა ბუხარი ამანთოთ და თან გემრიელად ვჯამოთ. ბუხარი? ბუხარიც გაქვთ? ნამდვილი ბუხარი, სადაც ცეცხლს დავანთებთ. დავწვეთ, დრო კარგად გავატაროთ. გთხოვ, საყვარელო, არ მაწყენინო. წავიდეთ რა. კარგი, მაგრამ სად არის ეს სახლი? როგორ მივალთ? შენ ამაზე არ ნერვიულო, მე წაგიყვან. ამაზე არ ეფიქრო. ამას მე მივხედავ, კარგი? ღმერთო ჩემო. საყვარელო რაღაც მოხდა. მოიცადე დაგირეკავ, კარგი? დროებით. კარგი რა. კარგი რა. რატომ არ ჩერდები? გაჩერდი რა ზმაო, გეყოფა, ჩუმად. ჯანდაბა. ეკრემ რა საკეთებ? არა, ჩემი ბრალი არ არის მართლა. არა. ჩემი ბრალია. პრინტერი გავაფუჭე. ჩემი ხელით მოსვე და გავანადგურე. გონი ამის გამო მაინც უნდა გამოგდო სამსახურიდან, ხომ ასეა? გამოიწია ეკრემ. დავაშავე არა. ეკრემ, ფურცლები გათავდა, არ არის პრობლემა. მართლა, როგორ გააჩუმა? ღმერთო, ჯადოქარია? არა, მაინც არ გამოდის. წავალ, ყავას მაინც დავლეო. აქ? ხო. ხალბატონო ზუმრად მინდა რომ ახლოს გაგიცნოთ. არა არის თქვენი ჰობი? არა შენი საქმე არა, ჰობი მაქვს. რატომ ინტერესდები, რა გინდა? უბრალოდ გეკითხეთ. არ ცუდად არ მიიღოთ. საუბრის დაწყება მინდოდა და რატომ ყვერი ზუმრად? ადამიანს აინტერესებს რა ჰობი გაქვს. მიდი უთხარი მეგობარო. Ne var söyleyiversen arkadaşım. მე მაგალითად მეყვარს მტრედებს რომ ვაჭმევ. ლექსებს ვწერ და ზღვას ვუყურებ. ვგიჟდები წვიმაში სერნობაზე. ამას შეხედე, კითხე. რა მე კითხე? რას მეყვები? რაც გინდა ის გააკეთე, ვისაც გინდა აჭამე და რაც გინდა დაწერე. რაში მაინტერესებს? ძალიან რთული ხასიათი გაქვთ. მაგრამ მაინც მინდა თქვენი გულის მოგება. რა უნდა რას ბოდავს? რას ამბობს? რას ამბობს ეს კაცი? რას ნიშნავს ჩემი გულის მოგება მენექშე? რას ხლართა? იალჩენ მიშველე. მოდი აქ. აბა გეღობათ. ძალიან გვიხარია თქვენთან თანამშრომლობა. ქალბატონ ესრასთან შეხვედრამ ლონდონში კარგად შეიარა. ყველაფერში გაგვარკვია. თითქმის მოგვარებული იყო საკითხი. მაგრამ უკანასკნელი მოვლენების გამო ჩვენს უცხოელ პარტნიორებს ცოტა ეჭვები გაუჩნდათ. უკანასკნელი მოვლენების. რომელი უკანასკნელი მოვლენების? ჯერ თაღლითური სქემა, შემდეგ კი წვეულებაზე თავდასხმა. ჩვენი პარტნიორები ცოტა შეშფოთებულები არიან. გასაგებია. დამიჯერეთ ყველაფერი არასწორად დაიწერა. კონკურენტმა ფირმამ ასეთ მდაბიო მეთოდს მიმართა ჩვენთან შესაჭიდებლად, მაგრამ საჭირო ზომები უკვე მივიღეთ. ბატონო ოზან, ჩვენ გიცნობთ. ვიცით როგორი ადამიანი ხართ, მაგრამ ამ მდგომარეობაში მთელი კომპანიაა. გადაწყვეტილებას მხოლოდ ჩვენ არ ვიღებთ. პარტნიორებმა სხვა ფირმის განხილვაც დაიწყეს. მაგალითად, აი ეს კარაკოჩთან თანამშრომლობას გულისხმობთ? დიახ, მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. მომისმენთ. ეს ფირმა ჯერ საერთოდ ახალია და ნამდვილად არ აქვს საკმარისი გამოცდილება და პოტენციალი, როგორც Millennium Softs. ასე რომ გირჩევთ კარგად და ფიქრდეთ. გადაწყვეტილებას თავმოწმანელობა იღებს, მაგრამ თქვენს სიტყვებს გადავცემთ. გასაგებია. კარგი, როგორც გნებავთ. იმედი მაქვს საკუთარ გადაწყვეტილებას არ ინანებთ. ბედნიერად. მადლობა რომ დრო დაგვითმეთ. შეხვედრამდე. რა იყო რა მოწყენილი ხარ? რა ხდება? თათბირმა ისე არ ჩაიარა, როგორც ელოდებოდი. მიეჩვევი ოზან. გაიძულებ მარცხს შეეჩვიო.
შემოხედება. Შუთ ხასიათზე ხარ? არა. შესანიშნავად არა ეს. აი ეს. მიიღე ძმურო რჩევად. ისჯობს შენ საქმეს მიხედო ინტრიგების ხლართვის მაგირად. კარგი? გუშინ ხომ შენ წამართვი კლიენტები. არც მე არ ვკარგავ დროს. ერთი რაღაც მინდა გითხრა. ნდობა რომელიც დაკარგე მარტივად ვერ დაებრუნებ. ყველა გუშინ დილზე საუბრობს და ასე გაგრძელდება. Herkes geçen günkü ödül törenini konuşuyor ve konuşmaya da devam edecekler. რატომ? აი ამას რატომ აკეთებ? კარგი გასაგებია რომ ვერ მედან და ჩემი განადგურება გინდა, მაგრამ ეს უბრალოდ ოცნებაა. ამას რატომ აკეთებ? ახლა ამაზე სალაპარაკო დრო და ადგილი არ არის. თუ გინდა მე როგორც მე დავსხდეთ და ყველაფერზე ვილაპარაკოთ. მე მოგიყვები ჩემს პრობლემას, კარგი? ხო მართლა. შენთვის სიურპრიზი მქონდა, მაგრამ ყველაფერი გეგმის მიხედვით არ წავიდა, თუმცა სიტყვას გაცლებ. ადრე თუ გვიან გავაკეთებ. ასეთი მამას გამოგახდია ეს. გესმენ ქალბატონო ასლან. ბატონო აზან გამარჯობა. ელა დღეს ცუდად არის. ბევრს ტირის და აგრესიულია. ბავშვებსაც ეჩხუბება. ცადე, მაგრამ ვერ დავამშვიდე. ქალბატონ ჩაღლას დავურეკე, მაგრამ ვერ დავუკავშირდი. ამიტომაც გირეკავთ თქვენ. კარგი ქალბატონო ასლე, ახლა ვამოვა. კარგად გამოგვივიდა რა? გაჩეჩილ ქათამს დამამსგავსა. ჩემო სიცოცხლე. ულოში ამომაგლიჯა. გეყოფა იალჩინ. ყველაფერი მტკივა. სულ დამალურჯა, გაჩუმდი. სულელია. ეს ქალი ნამდვილი გიჟია. Aman ne cadıymış. მოვედით. მოდი ჩემო სიცოცხლე. ჩემი შვილი მოვიდა. ბებია სამგელოზო, კეთილი იყოს. მოდი და მენახე რა ლამაზი ხარ. Evlat. საყვარელო, წამოდი გავისერნოთ, არ გინდა? Yavru kedileri sevmeye gidelim ha. მინდა. წამოდი, ძალიან ლამაზ ადგილებზე წაგიყვან. მამა ყურადღებით იყავი. ხომ გახსოვს წინა ჯერზე რა მოხდა, არ დაიკარგოს. არა, წამოდი. მამა ატლას ყურადღებით. Ondan sonra bak bunu ბაუს ვერ მოვეფერე ისე წაიყვანა, ხედავ? კარგი დედა, მალე მოვლენ. Sen acıkmışsın. არქშია საუზმეს მოგიმზადებ. უარს ნამდვილად არ ვიტყვი შენს საუზმეზე. დაგეხმარო. ოზენ რას საკეთებ? გადი აქედან, გადი. მიდი სწრაფად. მოიცადე ეს რა. მაიძულებ ყოველ ჯერზე აგეხსნა ერთი და იგივე წადი. ეს რა დამაცადე. რა? დამაცადე. რა საკეთებ? რა დავაშავე. რა გინდა? ასეთი რა გავაკეთე ეს რა? უბრალოდ ლოყაზე გაკოცა. რა მოხდა? წადი და გინახავენ. მე რა? ესრა, ნახე შენი საყვარელი საუზმე მოგიმზადე. ესრა. რა მოხდა? ჩაფიქრებული მეჩვენები. არა. არა. ესრა. რაც ლონდონიდან ჩამოხვედი აქ ხარ, მაგრამ ფიქრებით სხვაგან დაკრიხარ. ვერ ხვდები რა ხდება. ჩემი შვილი აღარაფერს მეყვება, რა შეასაქმე? კარგად ვარ. ესრა, მე ვერ მომატყუებდე და შენი ვარ. ხედავ რომ ცუდად ხარ, გულზე რაღაც გაწევს და არ მეუბნები. რა გჭირს შვილო? საქმე ჩინ არ სეხება? მასთან ბედნიერი არ ხარ? დედა, ახლა მოვედი. რა დაკითხვა მომიწყე? კარგი, თუ ბედნიერი ხარ, მე პრობლემა არ მაქვს. მაგრამ როცა რამის თქმა მოგინდება, მე აქ ვარ საყვარელო. კარგი? კარგი, ჩაის გავაკეთებ, ერთად ვისაუზმოთ. გელი ვითმშია. მამა, საყვარელო. მამიკო, ძალიან მომენატრე. მეც მომენატრე ჩემო პატარა. Ben de seni çok özledim. ელა, მოდი ქურთუკი ჩაიცვი.
ქალბატონო, მადლობა. მე წავიყო. ელა, მალამდე თავს გაუფრთხილდე, კარგი? ნახვამდის ქალბატონო ასლი. დროებით. მოდი, ჩემო პრინცესა. ჩაიცვი. Neyse. Aferin sana. Şimdi მოდი ახლა სახლში წავიდეთ და დედას დაველოდოთ. მამა, არ მინდა სახლში წასვლა, შენთან მინდა დარჩენა. ბებიასთან წავიდეთ. ელა, სახლში უნდა წავიდეთ. ნაწყენი ვარ. აღარ გიყვარვარ? აბა შემომხედე. bak bakayım sen bana. ეს რა სიტყვებია? Ne demek lan? ამას რატომ მეუბნები? Öyle şey. Sen ამ benim. ქვეყნად ყველაზე მეტად მიყვარხარ. კარგი? Tamam. კარგი, ახლა ბებიასთან წავიდეთ, მაგრამ მერე სახლში. Tamam mı? კარგი, Anlaştık. შევთანხმდით? შევთანხმდით. Gel bakalım. მოდი, მამიკო, შეეხოდე. Aferin sana. ოჩახ. Sen baba. ბებია მოგენატრა არა? Nasıl რა? Gerçekten Martla Ozan'ın Ozan'ız kardeşi mı? miymiş bu adam? ხო, Ne და რა istiyormuş უნდა? peki? ამას Ne რატომ yapıyormuş აკეთებს? bunları? არ ვიცი. მხოლოდ ის ვიცი, რომ ცოდაც და უზანს სიმართლეს ეთყოდა. Çınar. ჩინარ, Bak bu თუ olursa ეს ikimiz მოხდება de ორივე biteriz biliyorsun დავეყუბებით, değil ხომ mi? იცი? Asla ayrı ხელს ვეღარ tutmayız შევუშლით ერთად ყოფნაში. ვიცი. უზანთან მისვლას და ყველაფერს თქმას აპირებდა ეს რა. ისევ იგივე მოხდა. იმის მაგივრად რომ ჩემთან მოსულიყო და ეთქვა, უზანთან გაიქცა. ეს რასთვის უნდა დამეჯერებინა. ლონდონში უნდა დაბრუნებულიყავით. ოზანს რომ ხედავს, მაშინ მეიცვლება და კითხვებს მისვამს. Ne gibi რა sorular გითხვევს? soruyor? მითხრა რატომ მამაკულა რომ ოზანი და ჩაღლა ბედნიერები იყვნენო.